სამშენებლო კომპანია ცენტრპოინტის მიერ დაზარალებულმა მოქალაქეებმა მთავარ პროკურატურასთან აქცია გამართეს. ისინი კუთვნილი თანხის დაბრუნებას ან ფართებით დაკმაყოფილებას ითხოვენ. მოსახლეობა გენერალურ პროკურორს, საგამოძიებო ჯგუფის, გაძლიერებასა და გამოძიების დაჩქარებას თხოვს. სამშენებლო კომპანია დექსუსის წარმომადგენლების თქმით, გამოძიების დაჩქარებით კომპანია თავადაც დაინტერესებულია. ჩვენთან პრეტენზია ძირითადად ხა მაგათი მოთხოვნებიდან არ ფიქსირდება. ფიქსირდება ძირითადად პრეტენზიები ძველ მართველობასთან და დამფუძნებლებთან, თუ რატო მოხდა ცენტრპოინტი ამ მდგომარეობაში. დექსუსის და ალბათ ყველა ჩვენი მომხმარებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს გამოძიება დაჩქარება დამთავრდეს.